პროფესიულმა კოლეჯმა ჰორიზონტმა ოზურგეთში საგაზაფხულო მიღებასთან დაკავშირებით საინფორმაციო შეხვედრა გამართა. კოლეჯის სტუდენტებმა და ადმინისტრაციის თანამშრომლებმა ქალაქში საინფორმაციო ბუკლეტები და კოლეჯის შესახებ ინფორმაცია გაავრცელეს. გამოფენილ სტენდებზე სტუდენტების ნამუშევრები იყო წარმოდგენილი. დაინტერესებულმა პირებმა კოლეჯის შესახებ სრული ინფორმაციის მიღება შეძლეს. დღეს გავიგე აქ მონაწილე აქ მდგომი ხალხისგან, რომ კოლეჯ ჰორიზონტში ტარდებოდა მიღება და მე ვაპირებ, რომ მივიდე რეგისტრაციისთვის და ჩავეწერო ბუღალტერიის განხრით. პროფესიულ კოლეჯ ჰორიზონტში დაიწყო რეგისტრაცია, რომელიც გაგრძელდება 8 აპრილის ჩათვლით. დღეს ჩვენმა სტუდენტებმა, ამჟამინდელმა სტუდენტებმა მოაწყვეს პატარა პროფორიენტაცია ქალაქის მასშტაბით. გავაცანით ოზურგეთლებს და უფრო მეტად პოპულარიზაცია გავუწიეთ და ველოდებით მომავალ სტუდენტებს. საგაზაფხულო მიღებისთვის პროფესიული კოლეჯი ჰორიზონტი მსურველთა რეგისტრაციას შემდეგ სპეციალობებზე აცხადებს: მზარეული, ბუღალტერი, ელექტრიკოსი, ავტომობილის სავალი ნაწილის ტექნიკოსი, ტრაქტორისტ-მემანქანე, სამკერვალო ნაწარმის სპეციალისტი, სტილისტი, გიდი, სარესტორნო საქმის მწარმოებელი, სასტუმრო საქმის მწარმოებელი, ელექტროშემდუღებელი. კოლეჯში სწავლის მსურველთა რეგისტრაცია 8 აპრილის ჩათვლით იქნება შესაძლებელი.